გაფიცვის მესამე დღე ფოთის სპორტში აქციის მონაწილეები დახმარებას საქართველოს მთავრობას თხოვენ. გაფიცულები კურსორთან საუბარში ყვებიან, რომ პორტში მუშაობა პარალიზებულია. გაფიცულია 600-მდე ადამიანი. მუშაობენ მხოლოდ ნავსადგურის ფლოტის თანამშრომლები, ვისაც როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, პორტის ადმინისტრაციის მხრიდან ზეწოლა მიმდინარეობს. შეგახსენებთ, რომ პორტის გაფიცული თანამშრომლები ხელფასის 14%-ით გაზრდას მოითხოვენ. პორტის ხელმძღვანელობა კი მათი მოთხოვნის დაკმაყოფილებას არაპირებს. ეს განცხადება გუშინ კომპანიის მმართველმა სტინ დევიდსონმა კურსორთან საუბარში გააკეთა. ფსიქოლოგიური ზეწოლა მიდის ფლოტზე, ხალხი ვერ წყვეტს, ხან გამოდიან და ჩერდებიან და ისევლე შედიან და ისევლე იწყებენ მუშაობას. ფლოტის ამბავი ჯერ არა ბოლომდე გადაწყვეტილი, დანარჩენი სამსახურები პრაქტიკულად ყველა გაჩერებული. მოთხოვნების ჩვენი იგივერცება, იქ უკვე სავაჭრო, როგორც ასეთი სამარცხნო არაფერი არ არის. იმდენად დაბალია ჩვენი მოთხოვნა. მათ შეეძლო თავისუფლად, რომ აი სიტუაცია არ ყოფილიყო. ამის თავიდან ასწენა შეიძლებოდა თავისუფლად, მოგარი პრობლემების გარეშე. თავრობამაც უნდა დაგვიჭიროს მხარი. ჩვენ მაგერმა პორტი იყიდენ, თორე ჩვენი თავი ხარ უყიდიათ. ასე რომ თავრობა ყავს, ჩვენ კარგია და ცუდია, ყავს თავრობა და მათ უნდა შეიწუხონ თავი და უნდა დაგვიდგნენ მხარში. აქციის მონაწილეები დაშლას არ აპირებენ.